არსებობს რაკეტები, რომლებიც მუდმივად ჩანან. ისინი ყველგან ჩანს. გაშვებები ყოველ რამდენიმე დღეში, პირდაპირ ეთერები, აფეთქებები, დაშვებები და ბუსტერების ბალეტი. და შემდეგ არის Falcon Heavy. დასავლური სამყაროს ყველაზე ძლიერი მოქმედი რაკეტა. ყოველ შემთხვევაში, სანამ Starship-ი ჯერ კიდევ არ არის ოპერაციული და მაინც მის შესახებ საოცრად ცოტა ისმის. არც რეგულარული გაშვებები, არც მუდმივი ყოფნა თითქმის სიჩუმეა. და სწორედ ეს აჩენს კითხვას, რომელსაც სულ უფრო ხშირად სვამენ. სად დაიკარგა Falcon Heavy? ამ რაკეტის ბოლო ფრენა 2024 წლის ოქტომბერში შედგა. ევროპა კლიპერის მისია, NASA-ს ზონდი, რომელიც 2030 წელს იუპიტერის მთვარე ევროპაზე უნდა ჩავიდეს. მაგარი მისია, მაგრამ მას შემდეგ სიჩუმეა. არც ერთი გაშვება, არც დიდი შოუ, არც ორი ბუსტერის ერთდროული დაშვება. და რაკეტისთვის, რომელიც ოდესღაც გარდამტეხ რაკეტად იყო გამოცხადებული, ეს რაღაც უცნაურად გამოიყურება. მოკლედ გავიხსენოთ. როდესაც Falcon Heavy 2018 წელს თავისი სადებიუტო ფრენა შეასრულა და Tesla Roadster-ი მარსის მიმართულებით გაუშვა, ეს უბრალოდ გაშვება არ იყო. ეს იყო განცხადება. 3 შეერთებული Falcon, 9-ის ბირთვი, 60 ტონაზე მეტი ტვირთი დედამიწის დაბალ ორბიტაზე, 2200 ტონაზე მეტი გაშვების ბიძგი. რაკეტა, რომელიც თეორიულად ყველაფერს უნდა დომინირებდეს. და მიუხედავად ამისა, დღეს ის ძალიან იშვიათად დაფრინავს. წელს მას 5 ჯერ უნდა გაუშვან. მაგრამ ჯამში მისი 8 წლიანი ექსპლუატაციის განმავლობაში მხოლოდ 11 ჯერ გაუშვეს. საშუალოდ წელიწადში 2 ჯერაც კი არა. მაგრამ რატო? ჯერ მშრალი ფაქტები. მოდით ვნახოთ რა არის ტექნიკურად Falcon Heavy. ის ძირითადად 3 ერთმანეთთან შეერთებული Falcon 9-ის პირველი საფეხურით არის აგებული. ეს ნიშნავს, რომ გაშვების ბიძგი დაახლოებით 2300 ტონას შეადგენს. სასარგებლო ტვირთი დაბალ დედამიწის ორბიტაზე შეიძლება იყოს 3 ტონამდე. ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენ ბუსტერს დააბრუნებ ან შესწირო. გეოსტაციონარულ სატრანსფერო ორბიტაზე Falcon Heavy დაახლოებით 26 ტონას აგზავნის. ამით ის მნიშვნელოვნად აღემატება კლასიკურ მძიმე ტვირთამწერ რაკეტებს. როგორიც არიან X უკან Centauri, იაპონური H3 ან ინდური LV-M3. Falcon Heavy, ასე რომ ვთქვათ, უფრო მაღალ ლიგაში თამაშობს. და სწორედ ამიტომ საბოლოოდ მან თუნდაც ლეგენდარული Delta 4-ი ჩაანაცვლა, რომელიც 2024 წელს საბოლოოდ შეწყვიტეს, ერთი რაკეტა გაქრა, რადგან Falcon Heavy უფრო იაფი და უფრო ძლიერი იყო. და მაინც თითქმის არ იყო გაშვებები. და აქ სტრატეგიულად საინტერესო ხდება. დღეს ბევრი ფიქრობს, რომ Falcon Heavy უბრალოდ Falcon 9-ის შემდეგი ლოგიკური ეტაპი იყო. მაგრამ ეს მხოლოდ ნაწილობრივ არის სიმართლე. სიმართლე სხვაგანაა. კერძოდ ეგრეთ წოდებული ეროვნული უსაფრთხოების გაშვებებში. საჰაერო ძალებს და მოგვიანებით კოსმოსურ ძალებს სჭირდებოდათ მძიმე რაკეტა, რომელსაც შეეძლო დიდი სადაზვერო თანამგზავრების გაშვება. მაღალ ენერგეტიკულ ორბიტებზე აღწევს, რამდენიმე ტვირთს ერთდროულად ატარებს და რაც მთავარია, სერტიფიცირებულია და სანდოა. იმ დროს ამ ბაზარზე დომინირებდა Delta 4 Heavy. SpaceX სურდა ამ ბაზარზე შესვლა. ამისთვის კი მძიმე ტვირთმზიდი რაკეტა დაუყოვნებლივ სჭირდებოდათ. ახალი არქიტექტურის შექმნის ნაცვლად მათ გამოიყენეს ის, რაც უკვე ჰქონდათ. Falcon 9. 3 ასეთი ერთად და მზად იყო Falcon Heavy. პრაგმატული ნაბიჯი. სწრაფი, შედარებით იაფი, მაგრამ ასევე ცოტა იმპროვიზებული. ტექნიკური თვალსაზრისით Falcon Heavy ნულიდან შექმნილი დიზაინი არ არის. ეს არის კომპრომისი. მაგრამ ეს მოჩვენებითი სიმარტივე ფარული ფასი აქვს. 3 ბუსტერი მარტივად ჟღერს, მაგრამ ასე არ არის, რადგან მოულოდნელად ახალი პრობლემები ჩნდება. მასიური აეროდინამიკური დატვირთვები, რთული გამოყოფები, 27 ძრავის სინქრონიზაცია. ამას ემატება სტრუქტურული ცვლილებები. და რაც თავარია, Falcon Heavy მართალია ძლიერია, მაგრამ მნიშვნელოვნად უფრო ეფექტური არ არის, ვიდრე Falcon 9 რაკეტის რამდენიმე ცალკეული გაშვება. როდესაც Falcon Heavy-ს დაგეგმავდნენ, ფიქრობდნენ რიდის, რომ დიდი სატელიტებისთვის დიდი რაკეტებია საჭირო, რაც თავისთავად არ არის არასწორი. მაგრამ შემდეგ მოხდა რაღაც, რაც თავად SpaceX-მა გამოიწვია. სატელიტები უფრო პატარა გახდა, კონსტელაციები გაჩნდა და ეს ყველაფერი Starlink-მა დააწყო. უცებ უფრო მიმზიდველი გახდა. ბევრი პატარა სატელიტის გაშვება Falcon 9 რაკეტის მრავალი იაფი გაშვებით, ვიდრე ყველაფერი ერთ დიდ რაკეტაზე დაგედო. პენტაგონმა დაინახა პოტენციალი, რომ შეექმნათ უფრო მდგრადი და რეზერვული სისტემები და ასეც მოიქცნენ. ამის შედეგად ავტომატურად შემცირდა მძიმე ტვირთმზიდი რაკეტების ბაზარი. Falcon Heavy საკუთარი წარმატების მსხვერპლი გახდა.
თუმცა რაკეტა ჯერ კიდევ არ არის მკვდარი. დაგეგმილი მისიები მოიცავს წელს 2 მთვარის დასაფრენ მისიას ასტრობოტიკისთვის. ნენსი გრეის რომანის კოსმოსური ტელესკოპი და 2 საიდუმლო გაშვება პენტაგონისთვის. ცდილობ ყველა მათგანს პირდაპირ ეთერში ვაჩვენო. ეს სწორედ ის მისიებია, რომლებსაც ექსტრემალური ენერგია და ტვირთამწეობა სჭირდება. და ეხლა მოდის მთავარი კითხვა. თუ Falcon Heavy ასე იშვიათად დაფრინავს, მაშინ ეს იყო გვერდითი გზა, დროებითი გამოსავალი, სტრატეგიული გადახვევა Starship-ამდე მისასვლელ გზაზე. რადგან სანამ ჩვენ აქ საუბრობთ, SpaceX უკვე ავითარებს რაღაცას, რაც Falcon Heavy-ისთვის დასასრული იქნება. პრაქტიკულად მოძველებულს გახდის მას. Starship-ი. როცა დღეს Falcon Heavy-ზე უყურებთ, ის თითქმის გარდამავალი პერიოდის რელიქტად გამოიყურება. 3 შეერთებული Falcon 9-ის ბუსტერი, გიგანტური გაშვების ბიძგი, გვერდითი ბუსტერების ფორმაციული დაჯდომა. შთამბეჭდავია, მაგრამ თითქოს სხვა ეპოქიდანა. და ზუსტად ასეა. Falcon Heavy იმიტომ არ შეიქმნა, რომ SpaceX აუცილებლად მსოფლიოს ყველაზე ძლიერი კომერციული რაკეტის აშენებას სურდა. ის შეიქმნა სტრატეგიული აუცილებლობის გამო. 2010-იანი წლების დასაწყისში SpaceX ერთი ნათელი მიზანი ჰქონდა. შესულიყო მძიმე სამთავრობო და სამხედრო სატელიტების ბაზარზე და იქ United Launch Alliance კონკურენცია გაეწია. იმ დროს ამ სფეროში თითქმის მთლიანად Delta ხომე Heavy დომინირებდა. ის სანდო იყო, მაგრამ უკიდურესად ძვილი. ზოგჯერ თითო გაშვებაზე $400 მილიონ მეტი. SpaceX ესმოდა, რომ სანამ ისინი მძიმე ტვირთზიდ რაკეტას არ შესთავაზებდნენ, დიდი ეროვნული უსაფრთხოების კონტრაქტები მიუწვდომელი დარჩებოდა. და სწორედ ამიტომ შეიქმნა Falcon Heavy. არა მარსისთვის, არა პრესტიჟისთვის, არამედ ბაზრის წილისთვის. იდეა საკმაოდ ჭკვიანური იყო. რატომ უნდა შეიქმნას სრულიად ახალი რაკეტა, როცა უბრალოდ 3 Falcon 9-ის ბირთვი შეიძლება შეერთო? ეს გულისხმობდა დაბალ განვითარების ხარჯებს, არსებული საწარმოო ხაზების გამოყენებას, უფრო სწრაფ სერტიფიცირებას და მასიურ სინერგიას. ყოველ შემთხვევაში, ქაღალდზე ასე ჩანდა. რეალობაში კი სწრაფად გაირკვა, 3 ბუსტერის ერთდროულად მართვა უბრალოდ იგივე პროცესის გამრავლება არ არის. სტრუქტურული დატვირთვები, აეროდინამიკა და ვიბრაციის ქცევა მოულოდნელად უკიდურესად რთული გახდა. ელონ მასკმა მოგვიანებით თავადაც დაახლოებით ასე თქვა. Falcon Heavy ბევრად უფრო რთული აღმოჩნდა, ვიდრე მოსალოდნელი იყო. ამიტომ მისი განვითარება წლების განმავლობაში გაგრძელდა. 2018 წელს დადგა დიდი მომენტი. პირველი ფრენა. სატესტო სატელიტის ნაცვლად SpaceX-მა კოსმოსში წითელი Tesla Roadster-ი გაუშვა. ჰელიოცენტრულ ორბიტაზე, რომელიც როგორც დედამიწის, ასევე მარსის ორბიტას კვეთს. ტექნიკური თვალსაზრისით ეს სრულიად ზედმეტი იყო. მარკეტინგული თვალსაზრისით კი გენიალური. მოულოდნელად Falcon Heavy მთელ მსოფლიოში ცნობილი გახდა როგორც SpaceX-ის სიმბოლო და ამავდროულად როგორც მტკიცებულება იმისა, რომ კერძო მძიმე ტვირთმზიდი რაკეტები მუშატები მუშაობს. ნამდვილი გარღვევა კი მოგვიანებით მოხდა. Falcon Heavy ეროვნული უსაფრთხოების კოსმოსური გაშვების პროგრამისთვის სერტიფიცირდა. ეს ნიშნავდა სამხედრო საკომუნიკაციო თანამგზავრებს, საიდუმლო სადაზვერვო მისიებს და აშშ-ში სტრატეგიულ სასარგებლო ტვირთებს. და სწორედ აქ იყო ეკონომიკური ლოგიკა. რადგან ამ მისიებს ხშირად სჭირდებათ მაღალი ენერგიის ორბიტები, გეოსტაციონარულ ორბიტაზე პირდაპირ შეყვანა, დიდი მასა და მაქსიმალური სანდოობა. Falcon 9 მარტო ზოგჯერ საკმარისი არ იყო ამისთვის. და აქ არის ერთი საკითხი, რომელსაც ბევრი ვერ ამჩნევს. Falcon Heavy-მ SpaceX აიძულა შეექმნა ტექნოლოგიები, რომლებიც შემდეგ Starship-ისთვის მნიშვნელოვანი გახდა. ძრავების სინქრონიზაცია, რამდენიმე ბირთვის რთული ფრემის მართვა, პარალელური აღდგენის ოპერაციები და მძიმე კლასის მისიების დაგეგმვა. შეიძლება ითქვას, რომ Falcon Heavy იყო სავარჯიშო ბანაკი მართლაც დიდი რაკეტების შესახებ ფიქრისთვის. აქ წარმოიქმნება ეკონომიკური პარადოქსი. და ეს საკითხი კიდევ უფრო საინტერესოდ ხდება. Falcon Heavy ტექნიკურად დასრულებულია. შთამბეჭდავია, მაგრამ ეკონომიკურად უცნაური. რეალობა ასეთია. ის წელიწადში შედარებით ცოტა ფრენას ასრულებს. აქვს მაღალი ლოგისტიკური სირთულე, ხშირად სწირავს ცენტრალურ საფეხურს და ჰყავს შეზღუდული კლიენტურა. ეს ნიშნავს, რომ ის ალბათ არ არის ყველაზე მომგებიანი რაკეტა SpaceX-ის პორტფელში, მაგრამ მას სტრატეგიული როლი აქვს. ის SpaceX ინარჩუნებს აქტიურს მძიმე ტვირთამწე რაკეტების ბაზარზე, სანამ Starship გადაიბარებს. თუ გვინდა რომ Falcon Heavy-ის ადგილი განსაზღვროთ, ჯერ ერთი რამ უნდა დავაზუსტოთ. ის იმ კლასს ეკუთვნის, რომელიც საოცრად პატარაა. მძიმე რაკეტები ბევრი არ არის და კიდევ უფრო ნაკლებია ისეთი, რომლებიც რეგულარულად დაფრინავენ. ამიტომ მოდით ციფრებს ობიექტურად შევხედოთ. არა კილონიუტონებში, არამედ იმაში, რაც ყველასთვის გასაგებია. ტონა ტვირთი და ტონა ბიძგის ძალა.
Falcon Heavy გაშვებისას დაახლოებით 2300 ტონა ბიძგის ძალას იძლევა და დაახლოებით 63 ტონა ტვირთს დაბალ დედამიწის ორბიტაზე აგზავნის. თუმცა ეს მხოლოდ ერთჯერადი გამოყენების რეჟიმში. რეალურად მრავალჯერადი გამოყენების შემთხვევაში ეს უფრო 30 ტონაა, ეს ამჟამად მას მსოფლიოში ყველაზე ძლიერ მოქმედ კომერციულ რაკეტად აქცევს. და მთავარი, ის აბრუნებს თავის ბუსტერებს. ყოველ შემთხვევაში, ნაწილობრივ. ჩვეულებრივ, გვერდითი ორი ბუსტერი ბრუნდება. ეს ნიშნავს, რომ რაკეტის მნიშვნელოვანი ნაწილი ფრენის შემდეგ ხელახლა შეიძლება იქნას გამოყენებული. თუნდაც მაშინ, როცა ძირითადი საფეხური ხშირად იკარგება. თუ Falcon Heavy-ს საერთაშორისო დონეზე შევადარებთ, სწრაფად ნათელი ხდება, რამდენად უჩვეულოა მისი პოზიცია. ევროპის არიან 6 სხვადასხვა ვერსიის მიხედვით დაახლოებით 10-დან 20 ტონამდე ტვირთის გატანას ახერხებს დაბალ დედამიწის ორბიტაზე. და ამით როგორც ბიძგით, ასევე სიმძლავრით აშკარად ჩამორჩება Falcon Heavy-ს. ის ძირითადად სანდოობასა და ინსტიტუციურ მისიებზეა გათვლილი. ასევე ULA-ს ვულკანი, რომელიც დაახლოებით 27 ტონა ტვირთის გატანით დაბალ დედამიწის ორბიტაზე, ძირითადად აშშ-ის მთავრობის ბაზარზეა გათვლილი, უფრო Falcon 9-ის კლასს ეკუთვნის ვიდრე Heavy-ს. იაპონიის H3 და ინდოეთის LVM3 დაახლოებით 7-დან 10 ტონამდე ტვირთის ტევადობით აშკარად საშუალო სეგმენტში არიან. თუნდაც ჩინეთის ამჟამინდელი ყველაზე ძლიერი მოქმედი რაკეტა გრძელი მარში 5 დაახლოებით 25 ტონა ლიოს აღწევს, მაგრამ ისიც Falcon Heavy-ს დონეზე ვერ ადის. მოკლედ რო ვთქვათ, მიუხედავად შედარებით მცირე გაშვებებისა, Falcon Heavy-ს ამჟამად ოპერაციულ ბაზარზე თითქმის არ ყავს პირდაპირი კონკურენტი. ის რჩება თავისებურ საშუალო ტვირთამწეობის კლასად, კლასიკურ დიდ რაკეტებსა და მომავალი თაობის, როგორიცაა Starship-ი შორის. შეიძლება ითქვას, რომ მისი სულიერი წინამორბედი არის Delta 4 Heavy. და ეხლა მოდის ყველაზე მნიშვნელოვანი შედარება საერთოდ. Delta 4 Heavy მრავალი წლის განმავლობაში პრაქტიკულად ერთადერთი მძიმე ტვირთამწე რაკეტა იყო დასავლეთში. და ამ მონოპოლიურ მდგომარეობაში ოფნისთვის მათ ძალიან ძვირად ახდევინებდნენ. მას ჰქონდა დაახლოებით 2000 ტონა გაშვების ბიძგი და დაახლოებით 28 ტონა ტვირთის გატანის უნარი დაბალ დედამიწის ორბიტაზე. ტექნიკურად შთამბეჭდავია, მაგრამ ეკონომიკურად აბსოლუტური კოშმარია. ერთი გაშვების ღირებულება რამდენიმე $100 მილიონ შეადგენდა. და სწორედ აქ გამოჩნდა Falcon Heavy. ის თავაზობდა მეტ ტვირთამწეობას, მნიშვნელოვნად დაბალ ფასებს და ნაწილობრივ ხელმეორედ გამოყენებას. ბოლო ნაწილი თავდაპირველად სამხედროებსაც კი თვალში ეგლადესობოდათ, რადგან ჯერ კიდევ არ იყვნენ დარწმუნებულები, ეს უბრალოდ ხრიკი იყო თუ რეალურად მუშაობდა. მაგრამ მალე ყველაფერი ნათელი გახდა. SpaceX-მა Falcon-ის ბუსტერების ხელმეორედ გამოყენება სრულყოფილად აითვისა. შედეგი გამანადგურებელი იყო. Delta 4 Heavy შეწყვიტეს. ამ ეტაპზე ჩნდება კითხვა, რატომ რჩება ბაზარი ასეთი პატარა? მშრალი სიმართლე ისაა, რომ არც ისე ბევრი ტვირთია, რომელსაც Falcon Heavy ნამდვილად სჭირდება. უმეტესობა სატელიტებისა უპრობლემოდ თავსდება Falcon 9-ზე არიან 6-ზე ან ვულკანზე. მძიმე მისიები სპეციალური შემთხვევებია. ისინი მხოლოდ ძალიან იშვიათ შემთხვევებშია საინტერესო. აქ შედის დიდი სამხედრო სატელიტები, პლანეტათა შორისი მისიები, მაღალი ენერგიის გეოტრანსფერი და ძალიან დიდი სამეცნიერო ზონდები. და სწორედ ამიტომ ფრენავს Falcon Heavy შედარებით იშვიათად. ის არ არის მასობრივი პროდუქტი, ის სპეციალური ინსტრუმენტია. რას ნიშნავს ეს სტრატეგიული თვალსაზრისით? თუ გლობალურ ბაზარს დავაკვირდებით, სურათი დაახლოებით ასე გამოიყურება. Falcon 9 დომინირებს მასობრივი ბაზრის სეგმენტში. Falcon Heavy ფარავს იმ რამდენიმე უკიდურესად მძიმე მისიას. სხვა მომწოდებლებიც ცდილობენ დაეციონ, მაგრამ ამჟამად არავინ აერთიანებს მძიმე ტვირთამწეობას მასობრივ გამოყენებასთან ასეთ მასშტაბში. ეს პარადოქსულ შედეგამდე მივყავართ. ტექნიკურად Falcon Heavy-ს თითქმის არ ყავს კონკურენტი, მაგრამ ეკონომიკურად მოთხოვნა მხოლოდ შეზღუდულია. კრიტიკოსები სწორედ ამას ამტკიცებენ, როცა ამბობენ, რომ ამ გამშვები რაკეტის განვითარება შეცდომა იყო ან არის. ზუსტი მონაცემები განვითარების ხარჯებზე საჯაროდ არ არსებობს. თუმცა შეფასებები მიუთითებს, რომ SpaceX-მა განვითარების, ტესტებისა და ინფრასტრუქტურისთვის რამდენიმე $100 მილიონიდან შესაძლოა $1 მილიარდ ოდნავ მეტამდე დააბანდა. კოსმოსური ინდუსტრიისთვის ეს საოცრად მცირე თანხაა. შედარებისთვის, SLS-ის ღირებულება დაახლოებით 30 მილიარდია. და მხოლოდ Delta 4 Heavy-ს შენარჩუნება პენტაგონს წელიწადში $9 მილიარდი $ASH უჯდებოდა. Falcon Heavy შესაბამისად მძიმე ტვირთის პრობლემისთვის შედარებით იაფი გადაწყვეტა იყო. ეხლა მოდის საკითხი, რომელზეც იშვიათად საუბრობენ. სარაკეტო პროგრამა მხოლოდ განვითარებას კი არ მოითხოვს, არამედ შენარჩუნებასაც. Falcon Heavy-სთვის ეს ნიშნავს სპეციალური ინტეგრაცია, 3 ბუსტერი ერთდროულად უნდა იყოს ხელმისაწვდომი, უფრო რთული გაშვების კამპანიები და დამატებითი სერტიფიცირება სამხედრო მისიებისთვის.
და სწორედ ამიტომ ის უბრალოდ მუდმივად არ დაფრინოს. უნარს ინარჩუნებენ, მაგრამ მუდმივად არ აწარმოებენ heavy-ს ფრენებს. მოდით ობიექტურად შევხედოთ ფრენებს. დღემდე არსებობს მხოლოდ შედარებით მცირე რაოდენობის Falcon Heavy-ს მისია. მათგან ბევრი აშშ-ის კოსმოსური ძალებისთვის, ეროვნული სადაზვერო სამმართველოსთვის ან NASA-ს ზონდებისთვისაა. ესენი მაღალი ღირებულების მისიებია. ერთი Falcon Heavy-ის გაშვება კლიენტისა და მისიის მიხედვით შეიძლება 120-დან 300 მილიონ დოლარამდე შემოსავალი მოიტანოს. ზოგ შემთხვევაში განსაკუთრებით სამთავრობო შეკვეთებზე ეს თანხა კიდევ უფრო მაღალია. ეს ბევრად ჟღერს, მაგრამ მაინც ნაკლებია, ვიდრე დელთა ხოდი ხევის 9 მილიარდი დოლარის გაშვების ფასი. ამიტომ პენტაგონისთვის ეს საკმაოდ იაფი გარიგებაა. თუ დაახლოებით შევაფასებთ, მთელი სიცოცხლის განმავლობაში რამდენიმე მილიარდი დოლარის შემოსავალი სრულიად რეალურია. მაგრამ Falcon Heavy ისეთი ფულის მანქანა არ არის, როგორიც Falcon 9-ია. თუ მიმდინარე ფრენის სიხშირეს შევხედავთ, ნათელი სურათი იკვეთება. Falcon Heavy წელიწადში მხოლოდ რამდენიმე მისიას ასრულებს. თუ Starship გეგმის მიხედვით ოპერაციული გახდება, ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ Falcon Heavy კიდევ რამდენიმე წელი დარჩება აქტიური, სანამ Starship სრულად სერტიფიცირდება, განსაკუთრებით სამთავრობო მისიებისთვის. მაგრამ თვითონ ეს მისიებიც შეიძლება გადანაწილდეს, რის გამოც ვფიქრობ, რომ SpaceX Pentagon-თან შეთანხმდება და ეს პროგრამა ძალიან მოულოდნელად შეწყდება. რეალისტურად 2030-იანი წლების დასაწყისში მისი არსებობის საფუძველი სერიოზულად შეირღება. და აქ ირონია, Falcon Heavy ტექნიკურად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი რაკეტაა მსოფლიოში, მაგრამ ის არასდროს იყო განკუთვნილი როგორც გრძელვადიანი მთავარი პროდუქტი. უფრო მეტად ეს იყო სტრატეგიული შუალედური ნაბიჯი და პასუხი ბაზრის პირობებზე, მაგრამ ასევე სათადარიგო ვარიანტი, სანამ Starship-ი მზად არ იქნება. ყველაფრის გათვალისწინებით, რაც აქამდე განვიხილეთ, ერთი მთავარი კითხვა დგას. არის თუ არა Falcon Heavy უკვე მოძველებული მოდელი, თუ მისი ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ჯერ კიდევ წინ არის. Starship-ი აქ უზარმაზარ ჩრდილს ატენებს, რადგან Starship-ი სულ მცირე, თეორიულად ყველაფერს უკეთესად უნდა აკეთებდეს. მნიშვნელოვნად უფრო მაღალი თვითთანწეობა, სრული ხელახალი გამოყენება, საგრძნობლად შემცირებული გაშვების ხარჯები და მისიები მთვარეზე და მარსზე. თუ ეს სისტემა მართლაც ოპერაციული გახდება, ის მთლიანად შეცვლის ბაზარს და მაშინ ავტომატურად ჩდება კითხვა. რატო უნდა დაჯავშნოს ვინმემ კიდევ Falcon Heavy? თუ პროგნოზირებული ფრენის სიხშირეები Starship-ით თუნდაც მიახლოებით შესრულდება, მაშინ პენტაგონი გადაერთვება. და აქ არის მთავარი დასკვნა. Falcon Heavy იშვიათი არ არის, იმიტომ რომ ის ჩავარდა. ის იშვიათია, იმიტომ რომ SpaceX მას არასდროს დასჭირვებია როგორც მასობრივი პროდუქტი. ის იკავებს ძალიან სპეციფიკურ სტრატეგიულ ნიშას და სწორედ ამიტომ დაფრინავს მხოლოდ მაშინ, როცა სხვა ვერაფერი შეძლებს ამ სამუშაოს შესრულებას. და ეხლა რა მდგომარეობაშია? პასუხი ასეთია. ის არსად წასულა. მთლიანობაში 2032 წლამდე დაგეგმილია 19 მისია. ივლისში ის ასტრობოტიკის გრიფინის მისიას გაუშვებს მთვარეზე. მეორე გრიფინის მისია დაგეგმილია ამ წლის მეოთხე კვარტლისთვის. სექტემბერში კი გაეშვება ნენსი გრეის რომანის კოსმოსური ტელესკოპი. კოსმოსური ძალების მისიებისთვის თარიღები ჯერ არ არის განსაზღვრული. Artemis-ისთვისაც გამოიყენება Falcon Heavy. ის მაგალითად 2 Gateways მოდულს და რამდენიმე მომარაგების მისიას Dragon X Elite მთვარეზე მიიტანს. და კიდევ ერთი ძალიან მაგარი მისია Dragonfly, NASA-ს ვერტმფრენი, რომელიც 2028 წელს სატურნის მთვარეზე ტიტანზე გაიგზავნება. ვიდეო ამაზე ქვემოთ არის მიცითებული. ამით წრე იკვრება. Falcon Heavy არასდროს იყო განკუთვნილი მუდმივად ფრენისთვის. ის იმისთვის შეიქმნა, რომ ძველ და ახალ კოსმოსურ ეპოქებს შორის შუალედი შეევსო. და ზუსტად ეს გააკეთა მან. ჩემი სახელია სირვანი და ეს იყო მარსის ქრონიკები. მადლობა ყურებისთვის. პერას, პერა, ad astra. Upsi. დაუისველე.